საბედნიეროდ ამ ბოლო დროს საქართველოში ბევრი კარგი ხარისხის და საინტერესო ჟურნალი იბეჭდება, თუმცა დღეს ერთ-ერთს გამოვარჩევთ. ეს არის ჟურნალი წარმატებული, ჭკვიანი და გემოვნებიანი მკითხველისთვის. ეგოზე გვაქვს საუბარი, ალბათ მიხვდებოდა ჩვენი მაყურებელი, ვინც კითხულობს. კი, გარეკანზე ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ის ადამიანია წარმოდგენილი ამ ჟურნალში, რომელიც ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. დღეს ჩვენი სტუმრები არიან გამომცემლობა Fleet Media-ს დამფუძნებელი და დირექტორი ანუ კინაცვლიშვილი და ეკატერინე ცეცხლაძე, პროექტების მენეჯერი. დილამშვიდობის. დიდი მადლობა, რომ ესე ადრე მოხვედით, ადრიანად ჩვენთან სტუმრად. წარმატების ერთ-ერთი საფუძველი ეგეც არის პრინციპში, რომ გვიანობამდე არ გძინავს, ხო, ალბათ. 31 იანვარს წარმატებულები ვართ, მე მგონი. გვინდა რომ იყოს. 31 იანვარს იუბილე გაქვთ, მოკლედ ვუთხრათ ესეც ჩვენ მაყურებელს. 31 იანვრამდე ჩვენ დღეს გილოცავთ და გვაინტერესებს პირველ რიგში რამდენი ხანია უკვე რაც ეგო გამოდის იმ მაყურებლისთვის, რომელმაც არ იცის, ეს იქნება ჩვენი პირველი შეკითხვა. რამდენი წლის იუბილე გაქვთ? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ეგო გახდა 3 წლის, ანუ უკვე 3 წელია რაც ჩვენ გამოვდივართ. ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთდა ეგომენი, იგი 2 წლის გახდება. მალე და აი ახლა ვემზადებით უკვე 3 წლის იუბილესთვის, რომელიც 31 იანვარს შედგება. გასულ წელსაც იყავით ჩვენთან სტუმრად და მაშინ მქონდა ესეთი შეკითხვა, რომ მახსოვს ძალიან კარგად, ხო არ გაგიჭირდებათ თქო იმ ადამიანების პოვნა, ვინც მოხვდება თქვენს გარეკანზე? იმის მერე კიდევ ბევრი სახე გამოვიდა და ბევრი გარეკანი, შესაბამისად ეს კითხვა კიდევ უფრო აქტუალური, ანუ გამოაკლდა ხო იმ წარმატებული ადამიანების სიას, მაგრამ ახალი სახეებიც გამოჩნდნენ ალბათ. რა თქმა უნდა, ეს იცით როგორ არის, ეს კითხვა ხშირად ჟღერს ხოლმე, ხშირად გვეკითხებიან, თუმცა მე სულ პასუხობ, რომ ეს არასდროს არ დასრულდება, ამოუწურავია, იმიტომ რომ სულ ჩნდებიან ახალი ადამიანები, რომლებიც ასევე წარმატებულები არიან. გარდა ამისა, ჩვენ არ წერთ მხოლოდ ქართველებზე და საქართველოში მოღვაწე ადამიანებზე. ჩვენს გარეკანზე შეიძლება მოხდეს ქართველი, რომელიც საზღვარგარეთ მოღვაწეობს, ან უცხოელი ადამიანი, რომელიც ასევე წარმატებული. შეზღუდულები არა ვართ ჩვენ, ანუ მხოლოდ ქართველებზე არ წერთ და ამიტომ ეს არ გვემუქრება. არ იქნება ის პრობლემა, რომ თქვათ არანაირად. თავარია წარმატება. თავარია წარმატება, სიძლიერე და ჭკუა. თქვენ გაქვთ დაჯილდოებაც, ხო? და აპირებ დაჯილდოებას, რა უფრო დაწერილებით რო გითხრათ, ვის დაჯილდოებთ, რა კატეგორიებია და ასე შემდეგ. კი ბატონო, ეგო ისაუბრებს ალბათ უკვე ამ თემაზე. გადავალთ ეგოს. ხო, რა ელოდება იმ ადამიანებს, ვინც მოხვდება თქვენ იუბილეზე? საინტერესო. საკმაოდ საინტერესო კონცეფცია შემუშავდა თვითონ დაჯილდოების ცერემონიის. მოგახსენებთ, 3 წელი ცოტა არ არის თქვათ გამომცემლობისთვის და ჟურნალისტვის. ამიტომაც ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ უკვე საკმაოდ ესეთი შედეგიანი სურათი გვაქვს ახაზე, ვისი თქვათ, ვინ არის ჩვენი ერთგული მკითხველი, თქვათ, ვინ არის წლის ყველაზე წარმატებული ბიზნესმენი, ბიზნესლედი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ნომინაცია იქნება. ეს ნომინაციები ჩვენ მკითხველთან და პარტნიორებთან ერთად შევადგინეთ და ანუ დაჯილდოებამდე კიდევ იქნება თქვა გამოკითხვა საბოლოო გამარჯვებული, რომ გამოვლინდეს. გარდა მაგისა თქვა იმ ადამიანებისთვის, ვინც არ არიან წელს ნომინირებულები, მაგრამ უბრალოდ დაესწრებიან ჩვენს ღონისძიებას, მათთვის იქნება ძალიან კარგი სანახაობა ის, რომ უკეთ გაეცნობიან თქვა ჩვენ რესპონდენტებს, ზოგადად ანუ გაიგებენ კარგად ჟურნალის შესახებ კიდევ უფრო უკეთ. და შესაბამისად, ანუ უბრალოდ დატკბებიან თქვა იმ საღამოთი, იმიტომ რომ ეს არ იქნება თქვა მხოლოდ ჯილდოს გადაცემა, იქნება მუსიკალური ნომრების გვექნება, მუსიკალური გაფორმება, არტისტები გვეყოლება და შესაბამისად ძალიან სასიამოვნო საღამო გამოვა. ნუ რასაკვირველია, ეს სურს ძალიან, რომ ეს არ იყოს ერთჯერადი და იყოს ყოველწლიური და სამომავლოდ უკვე იქნება უფრო ფართო მასშტაბის. ეს დაჯილდოება როგორ ხდება, თქვა ხმისმიცემთა და შეგვიძლია თუ რა ჩვენ თქვა რიგით გკითხოს, რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ამ ხმისმიცემაში? კი ბატონო, სოციალურ მედიაშიც, ანუ Facebook-ის საშუალებითაც შეგიძლიათ ხმისმიცემა, ასევე სატელეფონო გამოკითხვა ჩატარდა და ნუ სხვადასხვა ტიპის გამოკითხვები ჩატარდა, იმისაც რომ გამოგვევლინა გამარჯვებული სხვადასხვა ნომინაციაში. ჩემთვის პირადად ეს ჟურნალი, არა იმიტომ რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ, საინტერესოა იმდენად, რომ ძირითადად აი ეს ეგრეთ წოდებული პრიალა ჟურნალები, რომელიც გამოიცემა, თავისუფალია ხოლმე შინაარსისგან, ანუ ვერ წაიკითხავს, საინტერესოს ვერ იპოვე, გარდა იმისა, რომ თქვა შეიძლება თვალით ვიზუალურად როცა ხედავ, გესიამოვნოს, რომ თქვა ლამაზი გოგოა ან ბიჭი ან ასე შემდეგ. და თქვენ შემთხვევაში ისიც არის, რომ შინაარსით საინტერესოა და თან ვიზუალურად ლამაზია ეს ყველაფერი და მაინც ამ 3 წლის დაკვირვების
შემდეგ რა არის თქვა ის თემები რომელიც განსაკუთრებულად საინტერესოა თქვა თქვენი მკითხველისთვის ალბათ გექნებათ ხო უკვე გარკვეული დასკვნის სახით კი თავისთავად თქვენ სწორად აღნიშნეთ ჩვენს ჟურნალში საკმაოდ ბევრი საკითხავია შეიძლება ცოტა ზედმეტიც კი ძალიან მოსწონთ როდესაც გამოკითხავთ ჩვენ სულ ვატარებთ ხოლმე და ვეკითხებით ჩვენს მკითხველს რა მოსწონთ ყველაზე მეტად რუბრიკა მენეჯერი ძალიან მოსწონთ და მენეჯმენტში ვინც მოღვაწეობს მათთვის ძალიან საინტერესოა თავის კოლეგის თქვათ პასუხები მოისმინოს სხვადასხვა კითხვებზე შეიძლება გამოიყენოს მომავალში რაღაც ჩევის სახით, ხო? კი, რა თქმა უნდა, კი, თავისთავად ძალიან მოსწონთ ლიდერი, ერთი დღე, სხვადასხვა რუბრიკები პრინციპში, რომელშიც მაინც ქართველი მენეჯმენტის წარმომადგენლები არიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ეგომენი წარმატება ახსენეთ თქვენ და გამართლება, რამდენად გამართლა ეგომენმა და რამდენად მზად დარი და მზად იყო საქართველო, ქართველები და მამაკაცები მისთვის ასეთი ჟურნალი მიიღოთ, თქო. ზუსტად ამიტომ გაჩნდა ეგომენი, რომ იყო მოთხოვნა ჟურნალზე მამაკაცებისთვის და ჩვენ იცით რომ არა გვაქვს ჟურნალი ქართული ლოკალური ჟურნალი მამაკაცებისთვის ლაიფსტაილის მიმართულებით აქამდე არ არსებობდა კი არის სპორტული ჟურნალები რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაში ეგო იყო ის რაც თქვათ აინტერესებდათ ქართულ მამაკაცებს გარდა იმისა რომ ქართულ მამაკაცებს ჩვენი ჟურნალები ორენოვანია და უცხოელებისთვისაც ძალიან საინტერესოა რომლებიც საქართველოში მოღვაწეობენ მათაც აქვთ საშუალება რომ გაეცნონ საქართველოში მოღვაწე თქვათ წარმატებულ ადამიანებს ამიტომ ასეთი ორმაგი ის გვაქვს ასე ვთქვათ. ხო, ძალიან საინტერესოა ივენტების დაგეგმვის მხარე, ეს საქმიანობაც დაგემატათ, ხო, როგორც ვიცით, ამ მიმართულებაზეც რო ვისაუბროთ. ბოლო ერთი წელია, ნუ აქტიურად ვართ ჩართული უკვე ივენტ მენეჯმენტში, საკმაოდ საინტერესო საქმიანობა და წამოვიწყეთ. Ну, ერთი შეხედვით თავდაპირველად რასაკვირველია, რთული იყო. მაგრამ შესაბამისად უკვე გარდა იმისა, რომ თქვა სხვა ღონისძიებებსაც აქტიურად გეგმავთ, ჩვენი შიდა ღონისძიებებს უკვე გვაძლევს იმის ფუფუნებას, რომ გამოცდილება უკვე მივიღოთ. შესაბამისად უკვე ერთი წლის თავზე გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება საინტერესო ივენტებით, თავგადასავლებით რასაკვირველია და უკვე უფრო თამამად შევეჭიდეთ საქმეს. Ну, ყველაზე ახალ ბედა არის, ასე ვთქვათ, ჩვენ კომპანიაში ივენტების მიმართულება. ნელ-ნელა ფართობდება. მაგრამ ნელ-ნელა, ანუ ნელ-ნელა უკვე ფართობდება. მივეცით ყოველ შემთხვევაში თავს იმის უფლება, რომ ამდენი ხნის მერე და ამ ხელა გამოსვლების მერე უკვე ეს თქვენი ღონისძიებების დაგეგმით დაიწყო რეალურად. ჩვენ დაგეგმეთ ამ სფეროში ხარ ბევრი ღონისძიება იქნება დასაგეგმი, იმიტომ რომ ვთქვათ, ახალი ნომერი გამოდის, რაღაცა ემატება, აკვდება ასე შემდეგ. Су არის ის მომენტი, რომ რაღაც ღონისძიება. Су მუდმივად ფიქრის პროცესში ხარ, მუდმივად ფიქრობ რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა გააკეთო. ნებისმიერი მოვლენა რაც ხდება გამომცემლობაში აუცილებელია მკითხველამდე მივიტანოთ. ესეც უკვე თავისთავად ღონისძიება. ამიტომაც მუდმივ ვივი ფიქრის პროცესში როცა ხარ უკვე ჩნდება სხვადასხვა იდეები, რაც შესაძლებელი არ იყოს მხოლოდ ლოკალურ ღონისძიებებს და გინდა რომ თქვათ სხვაც გაანებივრო თქვათ ამ კუთხით. ამიტომაც უკვე თქვათ არამარტო ჩვენი ღონისძიებებით, არამედ სხვა კომპანიების ღონისძიებებით თქვათ დაკავებული აქტიურად. რა პერიოდულობით გამოდის ჟურნალი და სად შეგვიძლია შევიძინოთ თქვათ მაყურებელს რო ვთქვათ კიდევ ერთხელ შევხვდეთ. კი ბატონო, ეგო ქალბატონებისთვის გამოდის წელიწადში 10 გამოცემა და მამაკაცებისთვის გამოდის კვარტალურად, ანუ სეზონში ერთი გამოცემა. შეძენა შეიძლება ყველგან, სადაც პრესის ჯიხურებში, წიგნის მაღაზიებში, სუპერმარკეტების ქსელში, ზოგიერთში, მაგალითად Smart-ში შეიძლება, Spar-ში შეიძლება. და ასე შემდეგ. სადაც ჟურნალებია, საინტერესოა, დარწმუნებული ვარ, მოძებნის უპრობლემოდ. ხო არის გეგმება კიდე გაფართოება თქვენი გამოცემების, იმიტომ რომ გამომცემლობა ეს და არა ვთქვათ ჟურნალი, რომელიც სხვა გამომცემლობაში იბეჭდება და როგორც ვთქვათ ეგომენს შეიძლება არ ველოდებოდით, მაგრამ დღეს უკვე ელის მკითხველი, ხო არის გეგმება რომ ვთქვათ კიდე დაემატოს. ამ ეტაპზე ჩვენ გამოვცემთ ეგოებს და ასევე ინტერვიუს ასეთი ჟურნალიც გვაქვს. ამიტომ ჯერჯერობით გეგმაში ახალი პროდუქტის ჟურნალის სახით დამატება არა გვაქვს. ეს სამი ჟურნალი, მოკლედ ინტერვიუსაც უნდა დავაკეთოთ. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის უნდა ხართ. გილოცავთ იუბილეს წინასწარ და გისურვებთ, რომ თქვენი მეოთხე წელი კიდევ უფრო წარმატებული იყოს და დარწმუნებული ვარ, შემდეგ წელსაც შევაჯამებთ, იმიტომ რომ უკვე ტრადიცია გახდა ჩვენთვის.